საქართველოს ეროვნულ გეშტალტ ინსტიტუტს 2026 წელს უკვე 15 წელი შეუსრულდა, მას შემდეგ რაც ჩვენ ევროპული სტანდარტის შესაბამის პროგრამას ვახორციელებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2019 წლიდან, როცა ჩვენ უკვე ევროპაში აღიარება მოვიპოვეთ და ჩვენი დიპლომები ევროპული მოთხოვნების შესაბამისად ცენზის მომცემია ევროპული ცენზს გულისხმობ, ამ დროიდან ჩვენ უკვე ყოველწლიურად ტრადიციულად ვახორციელებთ საგაზაფხულო საერთაშორისო გეშტალტ სკოლას, სადაც ჩამოდიან ჩვენი კოლეგები სხვადასხვა ევროპის ქვეყნებიდან და ჩვენ სტუდენტებს ყოველ წელს ეძლევათ ესეთი უნიკალური შესაძლებლობა, რომ გარდა იმ პროგრამული სემინარებისა ეზიარონ სხვადასხვა ხელწერას და აი ეს ამოუწურავი რესურსი, რასაც გეშტალტ თერაპია მოიცავს, ყოველწლიურად დააგემოვნონ და თავიანთი პიროვნული ზრდისთვის და პროფესიული განვითარებისთვის ძალიან აქტიურად გამოიყენონ.